ხალმებით მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე ჯავახეთში 213 საარჩევნო უბნიდან ვაშაძემ ზურაბიშვილს მხოლოდ 18 უბანი მოუგო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პირველი ტურის შედეგებზე და ასევე მოსალოდნელი მეორე ტურის პროგნოზებს გავაანალიზებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ევროპული საქართველოს ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გელა დემეტრაძე და ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტის თავმჯდომარე ცირა მესხიშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ასეთია მოკლედ შედეგები, ეს ალბათ ნახეთ კიდეთ ჩვენს ვებგვერდზე. ახალციხეში 35 უბნიდან 8 უბანი მოიგო ვაშაძემ, ადიგენში 18 უბნიდან 2, ასპინძის 23 უბნიდან ასევე 2, ახალქალაქის 70 უბნიდან კი 5 უბანი და რეგიონში ნინოწმინდა ერთადერთი მუნიციპალიტეტი, სადაც ვაშაძეს არცერთი უბანი არ მოუგია. აქ ზურაბიშვილმა მხოლოდ 1 მეოცე უბანი დავით ბაქრაძესთან წააგო. რა ჩვენა პირველმა ტურმა მართალია უმრავლესობა ხმების მიიღო ზურაბიშვილმა, იგივე ჩვენს რეგიონში თქვენით დავიწყებ. ქალბატონო ცირა, თუმცაღა ვერ გავიდა იმ ხმების რაოდენობით სალომე ზურაბიშვილი პირველ ტურში, რომ საკმარისი ყოფილიყო მისი პრეზიდენტობისთვის. რა ჩვენა თქვენის აზრით პირველმა ტურმა? მოგესალმებით. პირველმა ტურმა ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით, თუ გინდათ ესე ჩავთვალოთ, აჩვენა ის, რომ რაღაც ნაწილი მოსახლეობის, რომელმაც ვერ მოასწრო გადაწყვეტილების მიღება, ანუ აკეთებდა არჩევანს ამ ორ პოლუს შორის, თუ შეიძლება ასე ითქვას, არ მიიღო გადაწყვეტილება და ალბათ მოიფიქრა, რომ ჯობია არ წავედი არჩევანზე, ვიდრე დავუშვათ არც ერთის და არც მეორის პროგრამა არ მოწონდა, ან არ მოწონდა, რომ ამ ორ ძალას შორის ერთი არჩევანი გაეკეთებინა, მაგრამ მე როგორც ხედავს, მომავალში სიტუაცია შედარებით ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამ გამოჩნდა, რომ უფრო ჩამოუყალიბებელი იყო უმრავლესობაც, ამას აჩვენებდა, თუ გახსოვთ, ყველა კვლევა აჩვენებდა, რომ საკმაოდ სერიოზული პროცენტი იყო აბსოლუტურად ჯერ არ გადამიწყვეტიას, ხო, ეს საერთაშორისო კვლევებიც, თუნდაც ისევე ლოკალური კვლევებიც ამას აჩვენებდა და სულ არ გამგვირებია ეგ ერთი. მეორე, რაც ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო, იყო ის, რომ მიხედვით იმისა, რომ ნუმიწყენენ ჩვენი სამცხე ჯავახეთის მოსახლეობა ნუმიწყენს, მაგრამ ძირითადად ასე იყო მუდმივად, რომ ყოველთვის ჩვენ ხმას მაძლევდით იმას, ვინც იყო სამცხე ჯავახეთის დიდი ნაწილი, ხო, მოსახლეობის დიდი ნაწილი, ზირთად სამთავრობო პარტიას ან სამთავრობო გაერთიანებას აძლევდა ხოლმე კოალიციას ხმას. ისტორია ამას გვიჩვენებს, და მე ხლა შედეგი სიმართლე გითხრათ, 2012 გაკოლწილად იყო გამონ არა 2000 გამონაკლისი 2012 ნაციონალური მოძრაობის მეორობის კანდიდატი რო პირველ ტურში გავიდა, ეს იყო 2016 წელი, ხო, ბატონო გელა, როდესაც ირაკლი გავიდა პირველ ტურში, მაშინ ირაკლი ნუ საკმარისი მოდი ვერ მიიღო თორმე არა ეს იყო, მაგრამ ქალაქში 13-ია 11 ქართული ცნობილი ქალაქში იყო, ხო, სოფლებში სხვა სიტუაცია ქონდა, უფრო სწორად პროვინციებში, ხო, ამ რეგიონში, და ეს შედეგი რა თქმა უნდა გასაკვირი ჩემთვის არ ყოფილა ამ ეტაპზე. უბრალოდ ჩემთვის იყო საინტერესო, რომ აქაც სამცხე ჯავახეთშიც კი ის 90%-იანი დარაზმულობა არ იყო და აქაც კი რაღაც ნაწილი მოსახლეობისა არ წასულა. დიახ, თუმცა ძალიან საკმაოდ მობილიზებული იყო მმართველი გუნდი, რომ ამომრჩევლები მიეყვანა ადგილებამდე. მე შემიძლია ვთქვა, არ ჩამითვალოთ არც მიკერძოებაში და არაფერში, მაგრამ ძალიან კარგად იმუშავა სამთავრობო გუნდმა, ძალიან აქტიურად. რას გულისხმობ აქტიურ მის აქტიურობაში? შეხვედრები, გასვლები, არანაკლები გააკეთა ოპოზიციამ, მაგრამ როგორცაც ორმა ფაქტორმა ერთად იმუშავა. პლიუსის, რომ მაინც სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლისთვის მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ბევრი ისე აძლევდა ხმას, არც კი იცოდა სალომე ზურაბიშვილი ვინ იყო, მთავარია რომ უცნობის წარმომადგენელი იყო, ხო? ამ ფაქტორმა ძალიან დიდი როლი შეასრულა, იმიტომ რომ მე ხა ძალიან ხშირად სოფელში მიხდება ხოლმე ყოფნა, ჩემ საგარაკზე და სოფლის ხალხი მოდიოდნენ და მეკითხებოდნენ, რომ ვიცით, უნდა მივცეთ 48 ხმა, მაგრამ ეს 48 ვინ არის, მეკითხებოდნენ და ნუ თუ აჩვენებდი მე პლაკატებზე, რომ აი ეს არის ის კანდიდატი, ვისაც თქვენ უნდა მისცეთ. ანუ ისინი რეალურად ოცნებას უჭერდნენ ხარ და არა სალომე ზურაბიშვილს ქალბატონო ცირა? რა თქმა უნდა, მე ისე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძირითადად უფრო არაქართულენოვანი მოსახლეობის ფაქტორს ვამბობ მე, იმიტომ რომ გაიაზრები არაქართულენოვანი მოქალაქები დასახლებულ სოფელში გაქვთ, ჭაჭარაკში აქ უმრავლესობა ეთნიკური სომეხია. დიახ, ბატონო გელა, თქვენ რა შეგიძლიათ თქვა, რა აჩვენა პირველ ტურში შედეგებმა? რა თქვა ამით ქართულმა ამორჩეველმა, საქართველოს ამორჩეველმა, როგორც იქნა, მე ვხედავთ იმისა, რომ კანდიდატი, რომელსაც მე პირადად და ჩემი გუნდი იბრძოდა, დამარცხდა, გულისხმობ დავით ბაქრაძეს, მაგრამ სასიამოვნო იყო ის, რომ როგორც იქნა საქართველოში ამორჩეველმა
გადადგა ნაბიჯი და არჩევნების გზით გამოთქვა პროტესტი დღევანდელი ხელისუფლების მიმართ, ხელისუფლების ხალხთან დამოკიდებულების ფორმის მიმართ, მოსახლეობის აბუჩათაგდების მიმართ. ბევრმა რაღაცამ განაპირობა ეს შედეგი, თუნდაც იმან, რომ განსაკუთრებით ბოლო დღეებშიც გამშავდა მერე თუ როგორ არის ჩაფლული მაღალი ეშელონები ხელისუფლების პირდაპირ ვითხოვებით ყოდი, აი რაღაც მაფიოზურ გარიგებებში. რას გულისხმობთ თქვენ ამ შემთხვევაში? Ну, ეს ომეგას საქმე, შემდეგ ეს ფარცხალაძის არაფორმალური დაჯგუფება, რაღაც ხედრიონის მსგავსი, ეს ყველაფერი, ეს ხედრიონის მსგავსი დაჯგუფებები და შემდეგ ჩვენ ძალიან დიდი ხნით დავთოვეთ წარსულში, მაგრამ თუმცა როგორც ჩანს პრინციპში მაშინდელი პირები ბევრი ამოტივტივდა დღევანდელ ხელისუფლებაში, ისე მოსწოთ რა მსგავსი ფორმით მართლობა და აი ყველაფერი ამას უთხრა ამორჩეველმა არა, დიახ, გარდა ამისა არავით არის ეკონომიკური წინსვლა, არავით არის აი ეს დაპირებების შესრულება, რისთვისაც ქართულ ოცნებას მოსახლეობა მაშინ ერთბაშა თხმა მიცა, ეს იყო არა ძალადობას თავისუფალი არჩევანის უფლება, შეზღუდული პროტესტის გამოხატვა არავისთვის შეზღუდული არ უნდა ყოფილიყო და რაც თავარი ახლა ეს აღარ მინდა ჩამოყო ახლა ანეკდოტივით გახდა, მაგრამ ეს განახევრებული ეკონომიკური კომუნალური გადასახადები, მილიონი თითო სოფელს, ორ-ორი ქარხანა ლამის ყველა სადარბაზოს წინ ქარხნები უნდა აშენებულიყო, ისეთი დაპირებები იყო და ეს რა თქმა უნდა დაიჯერა მაშინ ხალხმა, ბევრმა დაიჯერა და ამიტომიც ეს მომდა, როდესაც შეხედეს რომ ეს ხალხი მოვიდა ხელისუფლებაში და არაფერს, აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რა დაპირებებითაც მოვიდა, ყველაფერი ამას როგორც იქნა გადადგა საზოგადოება ნაბიჯი და გამოხატა თავისი პროტესტი. დიახ, ქალბატონაცირა, ბიძინა ივანიშვილი, როდესაც მოვიდა ხელისუფლების სათავეში ქართულ ოცნების ბასთან ერთად და როცა მისმა გუნდმა დაიწყო ქვეყნის მართვა, ყოველთვის გვესმოდა, რომ მათ ის მთავარი მიზანი, მათ მთავარ მიზანს მიაღწიეს, რომ ნაციონალური მოძრაობა, როგორც თავად ამბობენ ხოლმე, რაღაცა ჩამოშალეს, მოაშორეს და ეს იყო მათთვის მთავარი, თუმცაღა დღეს უკვე საუბრობენ იმაზე, რომ ისე მათ ციტირებას გავაკეთებ, რომ ნაციონალები ბრუნდებიან, ნაციონალები მოდიან. ანუ რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის ის, რომ მთავრობის მხარდაჭერილი კანდიდატი შეხვდებოდა მეორე ტურში სწორედ ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატს? რამდენად ელოდით პირადად თქვენ ამას? იცით რა არის, მოდით დავით ბაქრაძეც ხო მაგალითად საკმაოდ ისე წარმოდგენილი, საკმაოდ აქტიური იყო მისი წინასაარჩევნო კამპანიას, თუნდაც იგივე ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი შეხვედრების რაოდენობის თვალსაზრისით ერთ-ერთი პირველი იყო. პირველი იყო და უფრო მეტად აქტიური. დიახ. იცით, მოდით რაც ყოველდღე გვესმის ტელევიზიებით, ის ჩვენ აღარ გავიმეოროთ გელონ კარგად თქვა, იმიტომ რომ გასაგებია დავიზებირეთ უკვე ერთი მხარის პრეზენციების მეორე მხრის მიმართ და ეს მე პირადად ძალიან მაწუხებს ეს პოლარიზება. საზოგადოებისაც არა მარტო პარტიების, ეს არის ძალიან ცუდი და მძიმე მდგომარეობა არის. მისულ ამ სიამოვნებს ეს, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ნერვების დაწყვეტამდე საარჩევნო კამპანია, უნდა იყოს ძალიან მშვიდი ფსკმარი. რაზე მიუთითებს ის, რომ ამორჩევლის უმრავლესობამ არჩევანი გააკეთა სწორედ ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატზე და იგივე ევროპული და არა დაუშვათ ევროპული საქართველოს, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ესენიც ნაციონალური მოძრაობის განაყოფი პარტია. გასაგებია დავით უსტუფაშვილი და სხვა 25 საპრეზიდენტო კანდიდატი. არ ვიცი, მე მაგალითად ჩემთვის გავაკეთე პატარა დასკვნები, რომ რატომ მოხდა ასე. ერთი პირველი რომ გელას დავეთახმები, რომ საზოგადოებამ წითელი ბარათი უჩვენა მოქმედ ხელისუფლებას იმაში, რომ ძალიან ბევრი არმია არ მოწონს. ეს ერთი. მეორე ის, რომ საზოგადოება მაინც ჯერ კიდევ ფიქრობს, რომ ეს ძალა გამოიყვანს ქვეყანას მდგომარეობიდან. ჩვენ ეს მოგწონს თუ არ მოგწონს? ანუ ისევ ნაციონალური მოძრაობა ეიმედებათ, ქალბატონოცირო, თქვენ ამას გულისხმობთ? ეიმედებათ, თუმცა კი ძალიან ბევრი ვერი აზრებს, ეს არის გაერთიანებული ოპოზიცია და არა მარტო ნაციონალური მოძრაობა. დიახ, თუმცა ესეც დაუარო, მაგ ბევრი ისეთი პარტია, სადაც ერთიან, ორიან, სამ მაქსიმუმ სამი წევრია. მაგრამ მაინც ჩვენ უნდა გავუწიოთ ანგარიში ამორჩეველმას და საზოგადოებამაც, ვინც აკეთებს ამის დასკვნებს, ექსპერტულ დასკვნებს სიტუაციაზე, რომ და არა ხო ჩეულობრივი მოქალაქე შეიძლება ამას ვერი აზრებს, რომ მაინც ეს არის გაერთიანებული ოპოზიცია, მაგრამ
ის რომ ადამიანები ჯერჯერობით მეხსიერება ძალიან კარგი აქვს და კომპიუტერი არ არის რომ Windows-ი გადააყენო და წაშალო. ხო, ახსოვთ ადამიანებს 2003 წლიდან მე რო არ გამომივიდეს ახლა რაღაცა ვიღაცის ლობირება, მაგრამ ეს არის რეალობა, რომ ადამიანების მესმის გარშემო ხო ამბობენ რომ აი ჩვენ, თქმა ქვეყანა იმ რამდენი 10 წლის განმავლობაში და იმ რაღაც წარმატებებში რომელიც ინსტიტუციები რომ ჩამოყალიბდა, ეს ხო საჭირო იყო, ხო ნულიდან დაიწყოთ ყველაფერი, იმ საზოგადოებამაც შეასრულა და უშუალოდ როლი, რომელიც დღეს ოცნებაში არა, ყველა ერთად ხო ვიყავით ყველა ცოტა. დიახ, მაგრამ სწორედ ეს არის საინტერესო, რომ რაც ქართული ოცნება მოვიდა, მუდმივად გვესმის 9 წლიანი სისხლიანი რეჟიმი, ხო მასია. მუდმივად ახსენებენ ამას. გავიგეთ, მაგრამ თქვენ რა გონიათ, ეს დილიდან საამომდე ამის ყვირილი, ამის ლაპარაკი დილიდან მე მოგდა არ მომწონს ეს. Ну, ваши самари საუბრით რა ამას იყო, შენ უკეთესი დამანახე. არა, მაგაზი კი არ არის. ამას ყველაფერს სამართლებრივი შეფასება ხომ უნდა მიეცეს. 9 წლიან რა მოხდა დანაშაულები, მე მეთანხმები. ბევრი რაღაც მოხდა სერიოზული გადასტომა, რომელსაც საზოგადოება განაცხადა. ახლა აი ამის ეს პასუხისგებაში მერაბიშვილი სააკაშვილი ბევრი შეგვიძლია ჩამოთვალოს. პასუხისგებაზე საქართველოს პოლიტიკურ შეფასებაზე. პოლიტიკურ შეფასებები 90-იან წლებსაც უნდა მიეცეთ. აუცილებლად 91-ში და 92-ში უფრო მეტად სისხლიანი ამბები იყო, მაგრამ ჯერჯერობით ამის პოლიტიკური შეფასება და არც სამართლებრივი არ ყოფილა, ხომ? გასაგებია, მაგრამ მოსახლეობას მაინც ახსოვს ის, რომ მეტყობა ფიქრობს, ახლა მე რა ჩემი აზრით, რომ იმ წლებში მისი ჯიბე აქედან გამოდის, ხო, სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, ხო? თქვენ გონიათ იზის და იმას ფიქრობს, რომ იქ ახალ აი ამ ვიღაცას წემა. ეს ყველაფერი, როცა ადამიანის სოციალურ მდგომარეობასთან მიდის, აი ძალიან მარტივად ვამბობ მე ამას. საქმე მე იმას ისახსენდება, რომ იცი რა, 2006 წელში მე უფრო კარგად ცხოვრობდი. ჩემი ჯიბე იყო სავსე, უკეთესი ხელფასი მქონდა, დოლარის კურსი იყო უკეთესი და იქნება ეს გუნდი რომ მოვიდეს, ისევ ისე დაბა, ესეც გულუფრელობა. რა თქმა უნდა, ახლა ამ ხელა ნახოს, ვერავინ ვერ გააკეთებს. ბატონო, თქვენ რას უკავშირებთ იმას, რომ აი მარტივად გავაგზელებ? დიახ. ძალიან დაბალია სოციალური ფონი ჩვენთან საქართველოში სამწუხაროდ. ეს არ არის ახალი ამბავი, მაგრამ ყოველ წელს ეს უარესდება და უარესდება და აი დავეთანხმები ქალბატონ ცირას. აი როდესაც ოჯახში, რომელსაც ცირეწლოვანი შვილები ყავს, ან თუნდაც არ ყავს ცირეწლოვანი, არის დაუშვათ 4-5-სულიანი ოჯახი, ან რა მნიშვნელობა აქვს რამდენსულიანი ოჯახი. როდესაც საღამოთი დიასახლის გამოაყენებს, მაცივარს იფთავდება ყველაფერი. რა ხდება მაცივარში? დიახ, მაგრამ ასეთ დროს ასეთი ამომრჩევლების უმრავლესობამ რატომ გააკეთა თქვენის აზრით არჩევანი სწორედ ვაშაძეზე და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატზე და არა დაუშვათ იგივე თქვენ საპრეზიდენტო კანდიდატზე დავით ბაქრაძეზე? როგორ ფიქრობთ თქვენ ამას, როგორ ხსნით? ევროპული საქართველოს ახალი პარტია შედარებით ნაციონალური მოძრაობა ბრენდია, რაც არ უნდა იყოს ბრენდია, 5 ნომერი და დიდი პერიოდი ქონდა გელა არსებობის. მართალია სახეები კი ძველია დაუშვათ ევროპულ საქართველოში, მაგრამ თვითონ პარტია ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისთვის არის უფრო ახალი და ნაკლებად ახსოვს ხალხს. ეგეც არის გამო. მე არჩევნების მეორე დღეს რომ გამომივარ სახლიდან ოფისის გერო წამოვიდი, ბევრი შეხვდა და მომილოც სახლა. ან ჯერ ისე ვიაზრებ, რომ ის მაინც იმათი წარმოადგენლები რომ არიან, ხო? ძალიან მარტივად არის. მივხვდით იმას, რომ ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ ამ მოკლე პერიოდში, რომ გაერჩიათ, ხო? კი, მაგრამ ფიქრობ, მაინც ახალი პარტიისთვის ის 11%-იანი შედეგი, რაც დღეს დაიდო შედარებით იმ პარტიებს, რომლებსაც უკვე ზოგ საწლიანი ისტორია აქვს, იმათ ბევრად მაჩვენებს. დიახ, ის პროცენტი, რაც თქვენ, დიახ. გარდა ამისა, ძალიან მოხდა უცებ პოლარიზება, კლევები ადრე თუნდაც რომ ავიღოთ ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაციების კლუბები, როგორიც არის აირაი, დეაი, წლების მანძილზე დავით ბაქრაძე იყო ყველაზე ისეთ სასურველ პოლიტიკოსად, იყო პირველ რიგში, პირველად იგი ჯობნიდა მარგველაშვილს, სააკაშვილს. დიახ, თუმცა თუ ცნობადობაზე დავიწყებ საუბარს, ადგილობრივ საკრებულოს რომ გადავხედოთ და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, არც თუ ისეთ ცუდი მაჩვენებელი ჰქონდა ევროპულ საქართველოს, მით უფრო იმ ახალი გაყოფილი ვითარების ფონზე. თქვენ ნაციონალურ მოძრაობას აჯობებთ, ასე ვთქვათ, იმ შემთხვევაში. რა მოხდება ახლა, როგორ ფიქრობთ თქვენ, როცა უკვე ევროპული საქართველო ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იბრძვის ვაშაძის გამარჯვებისთვის? რას შეცვლის ეს და იქნება თუ არა გადამწყვეტი საბოლოოდ ზურაბიშვილის დასამარცხებლად? რას თავარია, დღეს არის მომენტი, როდესაც საქართველოს შეიძლება საფუძველი ჩაეყაროს
ანახტომ მომავალში არ შეიძლება ცოტა მოშორებით, ანუ დამთავრდეს ეს თუნდაც ერთპიროვნული დავარქვა, თუნდაც ერთპარტიული მართველობა, რომ ძალაუფლება იყოს რაღაც ვიწრო წრეში პირების ხელში მოქცეული. ეხლა სწორედ საფუძველი იყრება იმას, რომ იყოს კოალიციური მთავრობა, პროდასალური ძალები, იყოს ეს თუნდაც ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველოს, თუნდაც სხვებიც. Უფრო აი ქვეყნისთვის, ყველა ჩვენ არისთვის, მე ვფიქრობ, ასეთი დაკომპლექტებული პარლამენტის დამთავრობაც იქნება უფრო გამოსადეგი ქვეყნისთვის და ამ მომენტის ხელიდან გაშვება არაფერს დიდებით არ შეიძლება და ამისათვის ვიბრძვით სწორედ ჩვენს ევროპული საქართველოს. როგორ ფიქრობთ, თქვენი ამ მრჩეველი დაუჭერს მხარს გრიგოლ ვაშაძეს და როგორ ფიქრობთ ის თქვენი 11%-ს, ანუ რამდენად როგორ ანგარიშობთ, ანუ ათვლით რომ ეს იქნება ვაშაძისთვის? რა თქმა უნდა, ყველა არ დაუჭერს. მიცვლილი ხმა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად, ეხლა რა 100,000 რამდენს ხზებიrat აღარ მახსოვს. ეს ყველა ეხლა 10,000, რა თქმა უნდა, არ წამოვა და არ მიცემს ლაცო. შეიძლება განაცხენებული იყოს და არ წავიდეს კანდიდატს ხმას, კი, მაგრამ უმეტესობა დარწმუნებული ვარ, რომ მიცემს. მაგრამ გარდა ამისა, გადაუწყვეტელი ხმებიდანაც ძალიან ბევრი სწორედ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს მიცემს ხმას. იმიტომ რომ მოსახლეობაში აი ესეთი, მოკლედ როგორ ვთქვა, დიდ ქალაქებში, ქალაქებში აგორებულ ტალღას გვეცემი აღარაფერი აღარ დაუდგა. დიახ, ხალხთანაცირა, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? ახლა უკვე ვიცით, რომ ევროპული საქართველოს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იბრძვის, რესპუბლიკელებმა ღიად გამოხატეს მხარდაჭერა, გირჩმა თქვა, რომ არ მოვუწოდებ, თუმცა მან სიმპათია უფრო ვაშაძის მიმართ გამოხატა და უშოთ ვიდრე ზურაბიშვილის მიმართ. რას შეცვლის ეს სურათი, როგორ ფიქრობთ თქვენ? მე რა დავინახე, იცით, რაღაცა როლები შეიცვალა, მე მგონი, ტელევიზიებს არ იყოს. ძალიან აგრესიული გახდა ახლა საინფორმაციო კამპანია და მე ეს არ მომწონს. ეს ოპოზიციის მხრიდანაც მაგალითად, პრომეტად სამთავრობო მხრიდან არის ძალიან აგრესიული. მე არ ფიქრობ ახლა 7 ნოემბერს აღნიშნავ გასაგებია ახლა ასეთი რაღაცები. 7 ნოემბერი მედიამეც გაიხსენა და ეს ის დღეა, რომელსაც ამას გავხსენებთ ხო? მე ფიქრობ, რომ ალბათ ორივე მხარემ რაღაც მორატორიუმ უნდა გამოაცხადოს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს აგრესიები უნდა დამთავრდეს. ეგ ერთი. მეორე, მე არ ველოდები, რომ ესე როგორ ავთქვა, ესე ნაზად და ნარნარად წავა ყველაფერი. იქნება ძალიან მძიმე არჩევნები. ძალიან მძიმე არჩევნები, იმიტომ რომ ერთი მხარეს და ხო ჩვენ მე ამ წუთში გასხვავებთ გელასგან ვარ აბსოლუტურად, აი სრულიად შუაში ვარ, აი ნეიტრალურ მდგომარეობაში, იმიტომ კი არა რა არის სამთავრობოც მოქალაქეც, იმიტომ რომ იქაც ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია და ბევრი ჩემი ახლობელი და აქაცაც. აი მე არ ვიცი რა გავაკეთო. მაგრამ ძიმე არჩევნები რო გველოდება, ესა და სულ არ გაგიკვირდეთ, რომ სურათი შეიცვალოს. ანუ პირიქით მოხდეს, არც იქნება გასაკვირი. ანუ გულისხმობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა დამაჯერებლად გაიგო? დამაჯერებლად არა, პირიქით მე რა ვთქვი, ვერ გაიგეთ, ანუ ეხლა იყო უპრეცედენტო შედეგი ამ ბოლო 6 წლის განმავლობაში. ასეთი დიდი პროცენტი ნამდვილად ოპოზიციას არაუყი. ანუ ქვეყანა გაიზარდა, მოსახლეობის რაღაცა ნაწილმა არაუ თქვა, არ გვინდა, იმიტომ რომ დავიღალეთ ამ 6 წლის განმავლობაში. აგრეთვე სოციალურ მდგომარეობაზე არის ხო განსაკუთრებით აქცენტი, თორე ძალიან ბევრმა ვაშაძე ვინ არის საერთოდ დამიჯერეთ. ის მას სხვა რამის მისახმა. ნინო წმინდაში გქონდა ესეთი ფაქტი, რომ მიხეილ სააკაშვილი არიათ მიხეილ სალვაშვილში იმ ღამეს, როდესაც შემაჯამებელო ქმებს ვუყურებდი და ჩვენს ლაივ ბლოგზე გადმომქონდა ინფორმაცია, ძალიან მიკვირდა, რატომ გქონდა ნინო წმინდაში ყველა უბანზე 2-3 ხმა მაინც მიხეილ სალვაშვილს გულწრფელად გითხრათ, მე უკვე მოსახლეობა მთქორო სააკაშვილში აერიათ. ეს ფაქტორი კიდევ არის, ჩვენ ეს მოგწონს თუ არ მოგწონს, ჩვენს ოცნების წარმოადგენს ეს მოსწონს თუ არ მოგწონს, ჯერ კიდევ მუშაობს ეს ფაქტორი, ეს უნდა მივიღოთ. მე კი არა უბრალოდ ვიღაცამ ტაში დაუკრას ვიღაცამ, ეს ფაქტორი ჯერ კიდევ მუშაობს ამ ხალხს, რაღაცები ახსოვს. როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს ოპოზიციის გაერთიანება რამდენად გადაწყვეტს გრიგოლ ვაშაძის გამარჯვება დამარცხების საკითხს ამ მეორე ტურისთვის? რაღაც ფაქტორით რა თქმა უნდა გადაწყვეტს, რაღაც პროცენტები დაემატება, მაგრამ მე ვამბობ, რომ სახელისუფლებო ძალები არის მაქსიმალურად მობილიზებული. და არის ისეთი სერიოზული აქცენტები გაკეთებული, სულ არ გამიკვირდება, რომ დაუშვათ სალომე ზურაბიშვილი გაიმარჯოს ამ მეორე ტურში.
კი არ ველოდები, მაგრამ არ გამიკვირდება. ბეტნეგლა ქალბატონმა ცირამ თქვა, რომ საკმაოდ მძიმე მეორე ტური გველისო და სიმძიმე რეგიონში გარკვეულწილად ვიგრძენით უკვე ახალქალაქის ფონზე. მე ძალიან მინდოდა, რომ დღეს ჩვენს გადაცემის სტუმრები ყოფილიყვნენ სწორედ ახალქალაქიდან, ნაციონალური მოძრაობის და საქართველოს ნების წარმომადგენლები. ძალიან ბევრს დავუკავშირდით, თუმცა უარი მივიღეთ მათგან. სიმძიმე უკვე ვიგრძენით, აი თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? მოდით თუნდაც ჩვენს რეგიონში რომ დავრჩეთ და მხოლოდ ჩვენი რეგიონის რადიუსში რომ ვისაუბროთ. მართალი ბძანა, ქალბატონმა ცირამ მობილიზებულია მთლიანად სახელისუფლებო სტრუქტურა, მეცაც გეტყვით, ყველა ახალციხელი ვიც თუმცა რამე თანამდებობაზეა თბილისში, ყველა აბსოლუტურად მიმინებით არის გამოშვებული ახალციხეში კონკრეტული დავალებებით, რომ ევიდენ დაუშვათავად ამ ოჯახში უნდა დაელაპარაკოს იმ ოჯახში, აცლევინოს აზრი, მე ეს ოჯახი უნდა დაელაპარაკოს თავის მეგობრებს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დადიან სოციალურად შეჭირებულ ადამიანებთან, მიაქვს სასურსათო პაკეტები, არიდებიან ფულის შეთავაზებასაც, მოკლედ ყველაფერს კადრულობენ, რათა მიაღწიონ თავიანთ სასურველ შედეგს. თუმცა აი ძალიან ძალიან პოზიტიური ნაბიჯი იქნებოდა ხელისუფლებიდან, თუ ეს მეორე ტური იქ მართლა თანაბარ პირობებში, რომ მართლა მოსახლეობას, აი ბედნიერები იქნებოდი, რომ აი მართლა მოსახლეობას აი თავისუფლად შეძლებოდა ხო არჩევანის გაკეთება და არა ისე რომ უბნის უბანთან ისე შეუმჩნევლად უნდა მივიდეს, რომ იქ ვიღაცები არ დახვდნენ და ხელკავი არ გაუკეტონ, არ დაიყვნენ. ამ არჩევნებზე რაც იყო მე წინა გადაცემაში ცხაზი გავუსვი, ამას ძალიან თვალშისაცემი და ამას არ ჭირდებოდა განსაკუთრებული დაკვირვება, ეს იყო ყველგან სადაც არ უნდა გაგეხედა, აი სივრცეში ყველგან 48 ნომერი ჩანთა, ეს იყო მანქანებზე 48 ნომერი, ჟილეტები ეცვათ სპეციალური 48 ნომრით, ანუ გარშემოს ყველგან იყო 48 ნომერი, სადაც კი შეიძლებოდა რომ დაგვენახა და რაღაცა თვალი მიწვდენოდა. როგორ ფიქრობთ, ამას შეცვალა რამე თუ? Ну, ახალციხეში ახლა ჩვენა შედეგი, რომ პრინციპში ახალციხის მუნიციპალიტეტში 37-ში სახელისუფლებო კანდიდატმა წააგო ოპოზიციურ ძალებთან. ბევრი მხოლოდ რვა უბანი მოიგო ვაშაძემ ახალციხეში. ანუ ქალაქი მოიგო, ხო? არ ვიცით კონკრეტულად რა რომელი უბნები. ქალაქი მოიგო, კი. რვა უბანი, ერთი უბანი ბაქრაძემ მოიგო ვალეში. მგონი ერთი დიახ, მაგრამ თლიანობაში ანუ ოპოზიციურ ძირითადად ორ ოპოზიციურ ძალებს გულისხმობ, თლიანობაში 4%-ით დამარცხდა ზურაბიშვილი ოპოზიციურ ძალებს. დიახ, ქალბატონიც რა, ჩვენ უკვე ერთხელ ყავდა ოპოზიციონერი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ქართულოცნებასთან და ჩვენ გვახსოვს მაშინ შექმნილი ვითარება, სიტუაცია. როგორ ფიქრობთ? დიახ, ნუ მე მარგველაშვილი კიდე მაინც ამ გუნდის მოყვანილია და მოდით ამას ნუ განვიხილავთ ამჯერად. თქვენ როგორ ფიქრობთ იმ შემთხვევაში, თუ ვაშაძე საირჩევს ამ მრჩეველი და გრიგოლ ვაშაძე გახდება პრეზიდენტი, რამდენად მარტივი იქნება მართველი გუნდის და პრეზიდენტის მუშაობა ერთად? თუ ფიქრობთ, რომ ეს ისევ რაღაცა, მოდით ამ სიტყვას გამოვიყენებ, რაღაცა კინკლაობას და ემსგავსება და აი მანდო არ მეც საქმისთვის ნაკლებად დარჩებათ დრო? ამასინათ ერთ-ერთ შეხვედრაზე ვთქვი და რაღაცა დიდი რისხვები მივიღე. ყველა ადამიანს ჩვენი არჩევანის უფლება გვაქვს. მე ვთქვი, რომ მე მაგალითად არ მინდოდა ამ ეტაპზე თუ იმ ოპოზიციური პრეზიდენტის არჩევას ცვლილებების გაგრძელება არ მოყვა, ხუთი წელი ჩემამტერმა უყურა ამ ორი ძალის კინკლაობას და მე ვთქვი, რომ მე არ მინდა რომ გავიდეს ვაშაძე. სანამ პირველი ტური მოხდებოდა, მანამდე, იმიტომ რომ მე ის დავინახე. არა იმიტომ რომ მეჯავრება ვაშაძე ან ზურაბიშვილის მიმართ არ მაქვს ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე უბრალოდ ხუთი წელი მე რა კინკლაობასაც ახლა ამას წინუთ უყურე, ხო, პრეზიდენტის ვეტო, მე ეს ვეტოს დაძლევ. ეს საშინებ ჩვენი ქვეყანა ვეღარ გაუძლებს ამ დათმას. ჩვენ ვართ რაღაცა სიხატაკის ისეთ ზღარზე და ისეთი ხალხის აგრესიის ისეთ ზღარზე მისულ, ჩვენ ვერ გაუძლებთ ამას. ან უნდა მოყვეს სერიოზული ცვლილებები ოპოზიციური კანდიდატის ვაშაძე იქნებოდა პეტრე თუ ინა არა მნიშვნელობა, რომ რიგარერში არჩევნები და კოალიციური მთავრობის შეცვლა. ეს არის ერთადერთი როიტყვიან გამოსავალი ამ შემთხვევაში. ეს ერთი, ან მეორე, თუ გავიდა ოპოზიციის კანდიდატი, ოცნება უნდა მიიღოს ეს და ერთობლივად შეძლონ რამენაირად დროებითი ზავი მაინც იყოს მათ შორის, თორე ჩვენ ამას ვეღარ გაუძლებთ და მე ხალხი ქუჩაში გამოვა.
მე აღარ შემიძლია ამ კონკინგლაობის ხურება, რასაც უყურებ ბოლო წლების დავიღალეთ უკვე. არ გვაინტერესებს გაიგონ ხალხმა. არ სააკაშვილი გველანდება სიზმარში და არც გველანდებასაც ხალბატონიც ირა გულისხმობს იმ კინკლაობასაც ახლა უყურებთ ამ მარგველაშვილს და მე ახლა იმ ბეტოს დადება შემდეგ მოხსნა. ვითომ კინკლაობას დავარქვენ თორე მართლა ცირკი გახადეს და სწორედ ამასაც უთხრა უარი ქართულმა საზოგადოებამ ამ კინკლაობას და თუ მაინც და მაინც ეს კინკლაობა უნდა დაჭირდეთ, უნდა მიხვდეს სახელმწიფო ძალაც, რომ ამ ძალიან უშედეგოა და ძალიან მათივე რეიტინგის დამწევი დაბლა ასეთი მოქმედება. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ოპოზიციური კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში? ერთამეს ვიტყვი, უნდა შევეგუოთ უკვე, უნდა გავიზარდოთ და უნდა ვისწავლოთ, რომ შეიძლება რომ პრეზიდენტი იყოს სხვა პოლიტიკური ძალის, ან შეიძლება მართლა დამოუკიდებელი, მართლა ნეიტრალური პარლამენტი იყოს დაკომპლექტებული სიტყვაზე რაღაც უმრავლესობით სხვა პოლიტიკური ძალით, შეიძლება კი რადინიში ან ასპინძაში სხვადასხვა. ამისი ფონი რამდენად არის ბატონო გელა? ახლა როცა ვხედავთ, რომ არჩევნების მეორე ტურში დადგა პირველი, აი ეს რაც იყო ჩემთვის სასიამოვნო, ის იყო რომ ბევრ ამაზე ქართველმა არჩეულმა თქვა უარი ამ არჩევნებზე და მოდი იქნებ ნელა-ნელა სწორედ შეგვეთ ამასაც რომ წარმოუდგენელი მრავალპარტიულობა და ის რაც ჩვენ გვაწყობს და რაც ჩვენთვის მისაღებია იმას უნდა მივცეთ მოსახლეობამ ხმა. დიახ, თუმცა ახლა როცა მეორე ტურში დაუპირისპირდა ერთმანეთს სახელისუფლებო და სახელისუფლებო კანდიდატი და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, ჩვენ ხელა დაუპირისპირდა კანდიდატია ქალბატონო. ის მხარდაჭერილი კანდიდატი, ამ შემთხვევაში მთავრობის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი, ბოდიშ თქვენ წირა. ჩვენ ვხედავთ, რომ წამოვიდა აი ძალიან ესეთი კამპანია, ხომ, რაღაცა ამაში ჩაერთნენ, დავუშვათ, რაღაცა სხვადასხვა მოძრაობები შეიქმნა, რომლებიც მაგალითად დღეს გახდა ცნობილი, რომ 11 ნოემბრიდან იწყებენ უკვე აქციებს საქართველოს მასშტაბით, არანაციონალურ მოძრაობას და დიახ, დაწყებულია და 11 ნოემბრიდან ანუ ქალაქებში იწყებენ შემოვლას. ანუ როცა აი ამას ხედავთ არჩევნებამდე, რამდენად გაქვთ ამისი შეგუების მოლოდინი არჩევნების შემდეგ? ამას ეხლა არ ხედავთ, ამას დიდი ხანი არ ხედავთ, თუნდაც ნებისმიერი დებატების დროს ან კიდაც საკრებულოს ხდომაზე ან შეხვედრაზე რაღაც პროტესტი რო გამოგვეხატა, ნუ არ ვამბობ ხო ნეიტრალურ ადამიანს, დაუშვათ პოლიტიკურად მიკერძოებულ ადამიანს, რაღაცაზე რომ მეთქვა, თუნდაც მე машин მე მოდიოდა კარცეცხლი, აი თქვენ დროს როგორ იყო, აი ადრე როგორ იყო, აი ეს როგორ იყო. არა, დავიღალეთ ლექსიწელი ეგესმის, ნუ ამოვიდა ხელში. გავიგეთ. ხო და იგივე ახლა რო არანაციონალურ მოძრაობას ეს რაღაც ახალი არ არის. ეს ძალიან უკვე ექსიწელი. ხელგონიათ ამით ხალხზე მოგავლენას მოუწევს. დაიღალა ხალხი უკვე. პირიქით, ისე ნერვების მოშლილია, ისე მე არ ვიცი ვინაყოთ აქ ოცნებას პიარი. გარდა ამისა, აღარ მინდოდა და ამი კონკრეტებია, მაგრამ ძალიან ბევრი ქართული ოცნების სახის, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩამოგული ამ კამპანიაში, სტუდენტი ვიყავი მაშინ, თბილისში ვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს, რომ ავტომატებით დარბოდნენ ქუჩებში და მშვიდობიან დემონსტრანტებს პირდაპირ მანქანიდან ცეცხლსლიდნენ, უსწრებდნენ. ამიტომ უნდა მიეცეს პოლიტიკური შეფასება 90-იან წლებსაც, აი ეგ მინდოდა მეთქვა. მართალი ზანდებით ქალბატონო ცირა, ასეთი რაღაც ეს ახლა მარტო მე არ მახსოვს, ეს ძალიან ბევრს ახსოვს და როდესაც ასეთი ადამიანი ახლა ასეთ კამპანიას ათავის ჩაუდგება, ეს ბევრისთვის არც მისაღებია და ბევრისთვის შეიძლება პირიქით აი ეს გამოშვეს, რომ აი რასაც კადრულობენ იმისთვის, რომ რაღაც სასურველ შედეგს მიაღწიონ, შეინარჩუნონ ძალაუფლება, შეინარჩუნონ სავარძლები, შეინარჩუნონ მაღალი ხელფასები და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ეგ აღარ იმუშავებს ახლა, მე მგონია რომ ხალხი სხვანაირად ფიქრობს. აი თითქმის ამოიწერა ჩვენი გადაცემის დრო და აი ბოლო შეკითხვა მინდა დავწერო, უბრალოდ თქვენი მოლოდინი მეორე ტურთან დაკავშირებით, რა მოლოდინი გაქვთ უფრო რომელი კანდიდატის მხარეს გადაიხრება, ესე ვთქვათ, ამომრჩევლის უმრავლესობა და რამდენად მშვიდობიან გარემოში ჩატარდება არჩევნები, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე ფიზიკური დაპირისპირება არჩევნები არ იქნება მშვიდობიანი და მაგის მეშინე და ძალიან მევიულობ. აი წინა არჩევნებზე უფრო მშვიდად ვიყავ ხოლმე და ვამბობდი რომ ჯანდაბას ეხა შეიძლება არ ჩავერიო და არც წავიდე და ხმაც არ ვიცემ, მაგრამ რაღაცა არ არის მოსალოდნელი, რაღაცა ისეთ დაძმე. წელწლევანდელი არჩევნები არის სხვანაირი, უფრო მრავალფეროვანი, უფრო ჭრელია, უფრო განსაკუთრებულია. მე ვხედავ ძალიან ბევრი ქსენოფობიებისა და ფობიების გააქტიურება საქართველოში. ესეც ძალიან ცუდია. ეს არ უნდა ზდევდეს არჩევნებს. პირიქით უნდა ეხოცებოდე ადამიანს, რომ ყველა თანაბარია და ყველა თანაბარი არ შეიძლება ამის ვაფიშირება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მძიმე შედეგები იქნება და ალბათ გაყალბებებიც იქნება. სხვანაირად არ შეიძლება, მე არ ვამბობ რომელი ხედან, მე წინაწინ ვერავის ვერ შეურაცხყოფ, მაგრამ
მე მგონია რომ მაგას ცუდი გაგრძელება მოყვება. ეხლა თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ბატონებელა? მოლოდინი ის არ მაქვს რომ აუცილებლად გამოიმარჯვებს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. იმიტომ რომ ეს ასეთია ნება ქართული ამორჩეველის, ასეთია ნება უბრალოდ მოსახლეობის, ყოველდღიურად მიწევს ხალხთან ურთიერთობა, შეხვედრა. აბსოლუტურად ყველა არის ცვლილებების მოლოდინში, ამიტომ ეს ცვლილებები უნდა. რა შეიძლება გარემოს აი ქალბატონმა ცირა? გარემო იქნება, მე უკვე ვთქვი, ანუ არაფერს არ მოვიდებიან აბსოლუტურად, რომ მიაღწიოს სასურველ შედეგს. გამომდინარე აგერ ჯავახეთის მაგალითი გვაქვს, აგერაკვე არ ჩვენთან ახალციხეშიც არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება რაღაცები პროვოკაციებზე წავიდნენ, მოიდომონ წაგებული უნების ჩაშლა და ასე შემდეგ. სამცხე ჯარხეთ შეიძლება უფრო ლაითად წავიდეს გელახ, მივეჩვიეთ ჩვენ ამას 80% რო არ არის კაი მიხარია მე, მაგრამ სხვა რაიონებში იქნება ხა. თუ თქვენ მას მეკითხეთ, დაგვეკითხებთ რეგიონში თუ საქართველოს ჩვენ სერიოზულად აღუდგებით წინ ძალიან მომზადებული. და თქვენ კომისიებსაც აერთიანებთ როგორც ვიცით ხომ? აბსოლუტურად. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ დამარცხდეს ვითომ და დამოუკიდებელი კანდიდატი სინამდვილეში ხელისუფლების მიერ წარმოდგენილი კანდიდატი. ჯავახეთში არ იქნება მაგალითად ოპოზიცია რო გავიდეს, მაგრამ ჯავახეთში არ მაქვს მაგისი. პირდაპირ გეტყვით, ანუ ოცნების штаბი ჯავახეთში ელოდებოდა 90% შედეგს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მოიგეს მთლიანად ჯავახეთი, მაინც ძალიან ცუდი შედეგი იყო მათთვის. იგივე ახალციხეში. მე 80% ველოდებოდი. ახალციხეში ელოდებოდნენ 70%. რა ამ დროს აიღეს 53% თუ 54% არ ვიცი და ესე ძალიან ეს დიდი მიღწევაა ჩვენთვის 80 და 90% აღარ არის ეს კარგია დემოკრატიისთვის ამას გულისხმობთ ხო როცა ამას მენასთვის იმიტომ რომ დემოკრატიისთვის დღევანდელ დემოკრატიულ საზოგადოებას 80% ასეთ ქვეყანაში აღარ არის ეს იყო კომუნისტების დროს და შემდგომ პერიოდში. დიახ, თუმცა ახლა მაშინაც მერთმა იცის ის ხალხი სადლოდა. ხო, მე ნაციონალების დროსაც ბოდიშ ვიხდი და ნაციონალების დროსაც ძალიან კარგად მახსოვს და აღშფოთი პირველად, რომ რა ამბავია ეს სახელმწიფო კანდიდატი 88% თუ რაღაცა იყო და მაშინაც გამოთქვი პროტესტი. რა არავინ თქვას რომ აი ზამანც 80 და 90% ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში ასეთი შედეგი არ უნდა არსებობდეს. დიახ, საინტერესოა რა იქნება მეორე ტურზე. მოკლედ ჯერჯერობით მეორე ტურიც არ არის დანიშნული, თუმცა ვიცით რომ 2 დეკემბრამდე ჩატარდება არჩევნები. არა, დანიშნული არ არის ჯერ, თუმცა ესკომ თქვა რომ 2 დეკემბრამდე აუცილებლად გაიმართება არჩევნები. ჩვენ მოლოდინი გვაქვს რომ შესაძლოა ეს იყოს 2 დეკემბერის. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ჩვენს მენეჯერს და მაყურებელს შევახსენებ რომ სამხრეთის კარიფის ჭის ყოველკვირული გადაცემის კურის აქცენტის სტუმრები იყვნენ გელა დემეტრაძე ევროპული საქართველოდან და ცირა მესხიშვილი ასოციაცია ტოლერანტიდან. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. მადლობა თქვენ.